დაპირებულ თემას ჩვენ აუცილებლად შემოგთავაზებთ ოდნავ მოგვიანებით. ახლა კი კატასტროფების მართვაზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, გუშინდელი დღის და გუშინ განვითარებული მოვლენის ირგვლივ ტრიალებს დღეს ჩვენი გადაცემა და თემებიც სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით შევარჩიეთ ირიბად თუ პირდაპირ კავშირში. კახა მამულაძესთან ერთად განვაგრძობთ დღევანდელ ახალ დღეს, რომელიც წითელი ჯვრის კატასტროფების მართვის დეპარტამენტის უფროსი გახლავთ. დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის, ბატონო კახა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ბატონო კახა, კატასტროფები ხადია განსხვავდება ხო ერთმანეთისგან. მიწისძვრა, წყალდიდობა, ხანძარი და ასე შემდეგ და ბუნებრივია სხვადასხვა ქცევა საჭირო ასეთი შემთხვევების დროს. მაგრამ საინტერესო არსებობს თუ არა რაიმე ძირითადი ქცევის ნორმა, რომელიც აერთიანებს ყველა ამ კატასტროფას და რომელიც უნდა დავიცვათ ასეთ შემთხვევაში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, პირველ რიგში მე მინდა მიუსამძიმრო იმ ადამიანებს ოჯახის წევრებს, შინკრეტ ტრაგედიასთან დაკავშირებით. ეს არის ნამდვილად ძალიან რთული შემთხვევა, ძალიან ცუდი შემთხვევა ჩვენს ქვეყანაში და სამწუხაროდ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არ არის იშვიათი. საკმაოდ ხშირად ხდება და ამას ესე ვთქვათ ძალიან კომპლექსური და ძალიან ესე ვთქვათ პასუხისმგებლიანი მიდგომა სჭირდება. რა თქმა უნდა, არის რეკომენდაციები, რომლებიც ჩვენ შეგვიძლია გავითვალისწინოთ საგანგებო სიტუაციები, ესე ვთქვათ, ესე დავარქვათ ამას, საგანგებო სიტუაციების დროს. თუმცა ყოველთვის, როდესაც ჩვენ გვაქვს საშუალება საქართველოს წითელ ჯვარს ამ კუთხით, ამ მიმართულებით საუბრის, ყოველთვის ჩვენ ხაზს უსვავთ წინასწარ მზადებაზე, ანუ პრევენციაზე, ანუ წინასწარ ღონისძიებებზე, მანამდე რა შეიძლება გაკეთდეს, იმიტომ რომ როდესაც ვხედავთ ბუნებრივი აერის გაჟონვას, აქ არის წამებზე საუბარი და ამ შემთხვევაში ადამიანს იმის საშუალება მოიფიქროს, რა გააკეთოს, ან ვთქვათ, რა ნაბიჯი შეიძლება გადადგას იმისათვის, რომ პირველ რიგში თავი დაიცვას და შემდეგ გარშემოყოფები, აქ არის ძალიან ცოტა შანსი. რომ ვთქვათ, ამას გქონდეს ამის საშუალება ადამიანს. შესაბამისად, ჩვენ გვინდა, რომ წინასწარი ღონისძიებები იყოს გატარებული, პრევენციული ღონისძიებები იქნას გატარებული. ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ვთქვათ, როდესაც ბუნებრივი აერის გაჟონვა ხდება და ოდნავ მაინც ეჭვი გვაქვს ჩვენ აი ეს გაზის სუნის შემთხვევაში, ან შეიძლება გაზის სუნი არ იყოს, მაგრამ არაგამართული ინფრასტრუქტურის ეჭვი გვაქვს, აუცილებელია პირველ რიგში რამდენჯერმე და ვთქვათ დამაჯერებლად მოვიყვანოთ ის სპეციალისტები, ექსპერტები და მოხდეს ამის ხელმეორედ და ხელმეორედ გადამოწმება და ვთქვათ იმისათვის, რომ პირველ რიგში ჩვენი სიცოცხლის საფრთხე დავიცვათ, ესე ვთქვათ და შემდეგ გარშემოყოფების. ამ დროს პანიკის მომენტში ადამიანი ძალიან იბნევა, ხო თქვენ ახსენეთ ისიც, რომ ჯერ საკუთარ თავზე უნდა იზრუნო და შემდეგ სხვაზე. ვთქვათ თვითმფრინავის მგზავრობისასაც სწორედ ამას გვიხსნია, რომ ჯერ საკუთარ თავს მოხედოთ, მერე პატარებს. აი ესეთ შემთხვევებში რა არის მთავარი? ალბათ ის, რომ არ აუყვეთ პანიკას და მაქსიმალურად მოვახერხოთ საღად აზროვნება ამ მომენტში. აი როგორ ეს ამ სწავლა შეიძლება? რა თქმა უნდა, პირველი არის ჩვენ გქონდა შემთხვევები, არის ესეთი სიტუაციები, რომ ვთქვათ, მიწისძვრა, ვიღოთ მაგალითად მიწისძვრის შემთხვევაში ადამიანები ზარალდებიან იმის გამო, რომ ისინი ჩავარდნენ პანიკაში და გადმოხდნენ არაერთი შემთხვევა ყოფილა. ანუ ეს არის ის სიტუაცია, შეიძლება თვითონ მიწისძვრამ არ დააზიანა ეს ადამიანები, თუმცა თავისთავად იმის გამო, რომ ვთქვათ, არ იცოდნენ როგორ მოქცეულიყვნენ და პირველი ნაბიჯები რა გადაედგათ, ამისთვის დაიზიანეს საკუთარი თავი. ეს რა თქმა უნდა არის პირველი, რომ არ უნდა ჩავარდეთ პანიკაში. არის შემდეგი რეკომენდაცია ის, რომ აუცილებლად უნდა დავრეკოთ შესაბამის სამსახურებს ჩვენ შემთხვევაში 112-ში. აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით როგორ განვითარდება მოვლენები და ჩვენ ამისათვის უნდა ინფორმაცია უნდა იყოს მიწოდებული, ინფორმაცია უნდა იყოს ჩვენსგან გასული და მინიმუმ იქ ადგილმდებარეობა, ვთქვათ, აი ეს ძირითადი ინფორმაცია, რასაც გვეკითხებიან 112-ის ოპერატორები, ეს ინფორმაცია უნდა იქნას მიწოდებული, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ ვაძლევთ ინფორმაციას, ის სამსახურები უკვე გამოსულები არიან. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ დროს იკარგებათ, რომ არ იკარგება. ამ დროს ხდება უკვე სამსახურების მობილიზება და გამოსვლა. მაქსიმალურად სწორი ინფორმაცია და მაქსიმალურად კარგი ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ, რომ ეს ადამიანები მოვლენ უკვე ინფორმირებულები იყვნენ და გააკეთონ ის, რაც უნდა გააკეთოს სპეციალისტები. ბატონო კახა, ჩვენს ქვეყანაში აშკარაა, რომ დგას პირველადი დახმარების არცოდნის პრობლემა, ხო? გულისხმობ თუნდაც ხელოვნურ სუნთქვას და ასე შემდეგ, ანუ როგორც წესი არ ვიცით მოქალაქეებმა რა ფორმით უნდა დავაწვინოთ ადამიანი თუ კი მას რაიმე ტრავმა აქვს და ასე შემდეგ. ასეთი კატასტროფის დროს თუ კი ჩვენ არ ვართ დაზარალებული, მაგრამ ვართ მომსწრე. როგორ ვიქცევით რა არის უმჯობესი
ვეხმარებით დაზარალებულს თუ უბრალოდ ვიძახებთ შესაბამის სამსახურს? მე მინდა მოგახსენოთ, რომ საქართველოს ხაზი სად გადის? დიახ, წითელი ხაზი ესე თუ ხაზგამყოფი არის. მოგახსენებთ, რომ საქართველოს წითელ ჯვარს აქვს კონკრეტული ესე ვთქვათ ტრეინინგების პაკეტი, ესე ვთქვათ შემუშავებული ტრეინინგების კურსები, სადაც ჩვენ ვატარებთ ამ კურსებს და ეს არის ნებისმიერი მოქალაქისათვის. ეს არ არის რაიმე ვთქვათ, მე უნდა ვიყო მედიკოსი, ან მე უნდა ვიყო მეხანძრე, ეს არის ნებისმიერი ადამიანისათვის. აქ არის ძალიან მარტივი ჩვევები, უნარები, რაც უნდა გამოვიმუშავოთ და რაც უნდა ვიცოდეთ, რა უნდა გავაკეთოთ ამა თუ იმ შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს, ასევე ხშირად ვახსენებ ამას და ძალიან ბევრჯერ მithქვას, რომ აუცილებელი არის სკოლის დონეზე, სკოლამდელი ბავშვების აღზრდის დონეზე მივიტანოთ ეს და დაიწყოს იქედან. ბავშვებიდან მათი ცნობადობის ამაღლება, მათი ცოდნების, უნარების ამაღლება და ადამიანებმა უკვე იცოდნენ არა ვთქვათ წაკითხულიდან და გაგონილიდან, არამედ თვითონ თავისი პრაქტიკიდან გამომდინარე ინტუიციურად რომ გააკეთონ ის ქმედებები, რაც პირველ რიგში კიდევ ერთხელ ვიმეორებ თავის თავს გადაარჩენს და შემდეგ იმ ადამიანებს, ვინც ვთქვათ შემთხვევაში ამ შემთხვევაში მოხდა საგანგებო სიტუაციაში. ძალიან ხშირია საქართველოს სამწუხაროდ ავტოავარიები, სამწუხაროდ გვაქვს ხანძრები და არის ელემენტარული შეცდომები, შედეგადაც ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ ადამიანის სიცოცხლის გადარჩენას. თუმცა ერთი ნაბიჯია ზუსტად იმის იქამდე რომ ჩვენ შევძლოთ ამის გაკეთება, ძალიან მარტივია, უბრალოდ ყველა ჩვენგან შეგვიძლია რაღაც გადამზადების კურსი გავიაროთ, ხო? არსებობს არაერთი ორგანიზაცია, მათ შორის თქვენი ორგანიზაცია, რომელიც ადამიანებს აი ამ სერვისს თავაზობს. თუმცა არსებობს შემთხვევები, როცა არ შეიძლება რომ შეეხო ადამიანს, თქვა თუ ხერხემალია დაზიანებული, კისრის მალებია დაზიანებული, ამიტომ ესეც ძალიან კარგად და ზუსტად უნდა იცოდე, ესე მარტივ დონეზე ცოდნით ახლა შეიძლება პირიქით დააშავო, ხო? კი, პირველი დახმარების ტრენინგებს ჩვენი ესე ვთქვათ წითელი ჯვრის ტრენერი, რომელიც გვიტარებდა, უფრო მეტი მითითება მოგცა რა არ უნდა გაგვეკეთებინა, ვიდრე რა უნდა გაგვეკეთებინა. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია პირიქით გავართულოთ მისი მდგომარეობა, ვთქვათ ამ შემთხვევაში დაზარალებულის მდგომარეობა და აქ არის ძალიან მარტივი რაღაცეები, მაგალითად არ შეიძლება ვთქვათ ჩვენ საუბრობთ ახლა საგანგებო სიტუაციებზე, თუმცა არის შემთხვევები ოჯახში შეიძლება ხელი დაიწვოს ვიღაცამ ან ესეთი სიტუაციები და ვიცით რომ ვთქვათ ხელის დამწვრობის შემთხვევაში რაღაცა ზეთები და 1000 რაღაცები გქონდა რომ უნდა გაეკეთებინათ, თუმცა ეს ყველაფერი არის არასწორი ნაბიჯი. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ დამწვრობის შემთხვევაში ძალიან მარტივ მაგალითს ავიღებთ, უნდა გაგრილდეს ის ადგილი. მეტი იქ არაფერი ზედმეტი არ უნდა. წყალის შემთხვევაში ხო ის სიცხის გამოტანა უნდა მოხდეს იმ წერტილიდან და არ უნდა მოხდეს რაღაც ეს სხვადასხვა საეჭვო რაღაცებით დამუშავება, იმიტომ რომ ეს ართულებს მდგომარეობას და შემდეგ, როდესაც უკვე მოდიან სპეციალისტები, ხვდებათ გაცილებით უარესი მდგომარეობა, ვიდრე შეიძლებოდა რომ ვთქვათ ძალიან მარტივი ნაბიჯებით შეიძლებოდა რომ ვთქვათ ის ადამიანი პირიქით შეიძლება არც დაჭირდეს პირველი დახმარების სამედიცინო დახმარების გამოძახება და ასე შემდეგ. ჩვენივე გაკეთებული გადადგმული ნაბიჯებით. ხო, მაგრამ ჩვენ რაღაც მეგონი ჩვენი საზოგადოება მიდრეკილია, ხო, ამ ყველაფრისკენ. რამდენი წელია გვესმის რომ ადამიანები მზის რუჩს იღებენ ლეღვის ფოთლის ნახარშით და ყოველწლიურად რამდენი ადამიანი შედის საავადმყოფოში, ანუ რაღაც თვით მედიცინას მიმართავენ ხოლმე. აი ეს მე ვისაუბრე უკვე ცნობადობის ამაღლებაზე და ეს უნდა დაიწყოს თავიდანვე. როგორ შეიძლება სად მივაკითხოთ, სად მივიღოთ ეს ცოდნა? ჩვენ საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოება ამას აკეთებს უკვე ძალიან დიდი ხანია. ჩვენ გვაქვს კონკრეტული მიზნობრივი სკოლები, მიზნობრივი ბაღები, საბავშვო ბაღები, მიზნობრივი უმაღლესი სასწავლებლები, სადაც ჩვენ კონკრეტულად ვაკეთებთ. თუმცა ჩვენ გვინდა რომ მთლიანად საქართველოს მოვიცოთ, ეს იყოს რაღაც ფორმით ვალდებულება, რომ ეს კურსები გაიაროს ადამიანმა. ძალიან მარტივი შეიძლება ვთქვათ, ნახევარდღიანი კურსიდან დაიწყოს და გაგრძელდეს ერთკვირიანი, ორკვირიანი და თუ უფრო სპეციალისტი უნდა გახდეს, გაცილებით სხვა კურსები არის ამისათვის საჭირო. ხანძრის შემთხვევაში ჩვენ სამწუხაროდ გქონდა ისეთი შემთხვევები, რომ მსხვერპლით დასრულებულა ხანძრები საქართველოში. არის ძალიან მარტივი ნაბიჯები, თუნდაც ის ჩვენ ვიცით, რომ კამლიადის ზევით და ჩვენ მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ვიყოთ დაბლა ან
გავიკეთოთ sweli პირსახოცი ან ესეთი ადამიანები მარიციან, რომ ხანძრის შემთხვევაში უმეტესად ადამიანები გამონაბოლქვით იღუპებიან და არა უშუალოდ დამწყებს. ბუნებრივი აირის გაჟონვის შემთხვევაში, აი თქვა თუ შეამჩნევ სუნს ამ შემთხვევაში რა ჯობია რომ გააკეთოს ადამიანს? აუცილებელია არ უნდა მოხდეს არანაირი ელექტროსაშუალების გამოყენება, თუნდაც ნათურის ჩართვა, ნებისმიერი ელექტროსაშუალების გამოყენება. უნდა განიავდეს პირველ რიგში, გაიხსნას თუნდაც ძალიან პატარა სარკმელი, ესე ვთქვათ, უნდა გაიღოს და უნდა მოხდეს ამის გაწოვა ან იმ წნევის გასვლა იმ ოთახიდან, იმ დახურული სივრციდან. მოწამლად ხო ხდება ამ შემთხვევაში? ჯობია ქვემოთ რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში ჩვენი თავი უნდა დავიცვათ, როგორც უკვე აღვნიშნეთ, უნდა მოხდეს სპეციალური ან თუნდაც ტანსაცმლით, იმ შემთხვევაში შეიძლება ვერ ვიპოვოთ ვერაფერი. ან აქ არის ის ნაბიჯები, რაც იმ შემთხვევაში გვაქვს და იმ მომენტში გამოვიყენებთ. ხო, ის ჩვენი ტანსაცმელი გამოვიყენოთ, მაგრამ ფანჯარაში უნდა მივიდეთ ეს თაერი ჩავისუნთქოთ და გავაგზავნოთ ესე ვთქვათ ის ღონისძიებები, რაც ელექტრობა არის პირველ რიგში აკრძალული ნებისმიერი ელექტროობის გამოყენება ამ შემთხვევაში და განიავება უნდა მოხდეს, მაგრამ სანამ ამას გავაკეთებთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აუცილებლად უნდა დავრეკოთ. არაერთხელ უნდა დავისვიოთ თავი. 112-ში, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით მერე რა მოხდება. ბატონ კახა, საინტერესო თუ არა ვთქვათ დარეკვა ფანჯრის გაღებას და იგივე ვთქვათ სხვადასხვა საქმეებს. საინტერესოა როგორი იყო წითელი ჯვრის ან როგორი იქნება წითელი ჯვრის ჩართულობა აი გუშინდელ ტრაგედიასთან მიმართებაში. ზოგადად საქართველოს წითელი ჯვარი ყოველთვის ჩვენ კანონითაც გვევალება საგანგებო სიტუაციებში ხელისუფლების დამხმარე რგოლის ფუნქცია შევასრულოთ. ჩვენ გვაქვს კონკრეტული მიმართულება, ამ შემთხვევაში ეს კონკრეტული მიმართულება არის დაზარალებული ადამიანების დახმარება. ჩვენ შეიძლება ვთქვათ ინფრასტრუქტურული საქმიანობებში ვერ მივიღოთ მონაწილეობა და არ გვევალება და არ არის ეს ჩვენი საქმე, თუმცა დაზარალებული ადამიანების დახმარება ჰუმანიტარული მიმართულებით. აი ეს არის ჩვენი ვთქვათ სფერო და ჩვენ ამ მიმართულებით ყველა შემთხვევაში, რაც კი მომხდარა ქვეყანაში ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში ყოველთვის ღებულობთ მონაწილეობას და მაქსიმალურად ვეცდებით ჩვენი შესაძლებლობებით დავეხმაროთ იმ ადამიანებს. საერთაშორისო დახმარებას თუ ელოდებით წითელი ჯვრის? საერთაშორისო დახმარება აქ ცოტათი რთულად არის საკითხი ამ შემთხვევაში, აქ აუცილებელი არის, არის კრიტერიუმები შემთხვევაში. ინფორმაციამ თუ მიაღწია უკვე? ეს უკვე მე საინფორმაციო საშუალებითაც ვნახე, რომ უკვე არის ინგლისურ ენოვნად ეს ყველაფერი გასული ქვეყნის გარეთ. საერთაშორისო დახმარების შემთხვევაში აქ უნდა მოხდეს, იმიტომ ვთქვი, რთულად არის სახელმწიფო უნდა აღიაროს საერთაშორისო დახმარების მიღების საჭიროება. ჩვენ გვჭირდება საერთაშორისო დახმარება, იმიტომ რომ არ გვაქვს ადგილზე რესურსი. ამ შემთხვევაში ეს არ არის ის მასშტაბი, ჩვენ საერთაშორისო დახმარება მოვითხოვოთ, თუმცა არის მასშტაბები, როდესაც გვჭირდება განსაკუთრებულად ჰუმანიტარული მიმართულებით და ჩვენ რა თქმა უნდა ვაკეთებთ მობილიზებას იმისათვის, რომ მოხდეს ამ ადამიანების დახმარება. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ბატონი კახა მამულაძე, წითელი ჯვრის კატასტროფების მართვის დეპარტამენტის უფროსი. ძალიან დიდი მადლობა წითელ ჯვარს. წლების განმავლობაში გაკეთებული უმნიშვნელოვანესი, ძალიან კეთილშობილი საქმისთვის. ბატონმა კახა მოგცა ძალიან საინტერესო რჩევები, როგორ უნდა ვიმოქმედოთ კატასტროფების შემთხვევაში. ჩვენ რეკლამაზე გავალთ, შემდეგ კი მოამბით დაგიბრუნდებით. დიდი მადლობა.